Surab Javharidzem expertabs ekonomikis ganvitarebis programa gaatsno mogebis importis khonebis gadasakhadebis gaukmeba da socialuri reforma is girchis mtavari prioritetebia. Javharidze momolshi tsapireb specialistebten shekhodrebs da svadasva mimartulebit mushaobis gakrtselebas. Იყო საინტერესო ის რომელიც ეხებოდა ბიუროკრატიას და სახელმწიფო აპარატის შემცირებას და მთლიანად მივესალმები. Იყო ნაწილი მიგივე ფულად საკეთო პოლიტიკაში, რომელსაც საერთოდ ვერ მივესალმები, თუ შეიძლება ასე ითქვას. Და იყო საგადასახადო კუთხით ძალიან საინტერესო იდეები, ოღონდ რომლის განხორციელება ამ დროს და აი ამნაირ ვითარებაში შეუძლებელია. Მთლიანობაში საინტერესო შეხვედრა ჩატარდა. Ძალებრივი საკითხი შეიძლება უკვე დღევანდელ რეჟიმში იქნას განხილული დაიწყოს მუშაობა ამ თემებზე და გარკვეული იმპლემენტაციის გარკვეული ხარისხი უზომ ყოფილიყო ამ თემები რომელზეც ჯერჯერობით ასე ვთქვათ გირჩის მესვეურებთან არ ვართ შეთანხმებულები არის თემები რომელზეც განსხვავებული აზრი გაგვაჩნდა გონე რომ განსთავისით რომ ესეთი ტიპის პროგრამა აქამდე აცეპატია სამკეთონაში არ ქონია ცხადია შემიძლია რომ იქნებოდა რაღაცა შემოაკეთოთ გავაგრძელოთ დისკუსია აჩვენეს ამ პროგრამის სხვადასხვა ნაწილები სექტორული ეკონომიკის სახით უფრო ღრმად გავაცნოთ მომავალში სხვა ადამიანებს ჩვენც არის ჯანსაღი პროცესი ასე კომუნიკაციის პროცესი სადაც მათ შორის შეიძლება მოვისმოთ რაღაც კარგი იდეები რომელსაც შემდეგ ჩვენ გამოვიყენებთ